მოგესალმებით, ეს სრულ და 19 საათი უყურებთ მთავარ გამოშვებას. დიაზე მე ირმა ბუზიაშვილი ვარ. Სოფლები ხაშურის მუნიციპალიტეტში, სადაც არაერთი პრობლემა აწუხებთ. ელემენტარული საყოფაცხოვრებო პირობების უქონლობა ის მიზეზი, რის გამოც ადგილობრივები იძულებულები ხდებიან სოფელი დატოვან. Რა აწუხებთ სოფლების ნაცარგორისა და ტკოცას მოსახლეობას, მათი გასაჭირი ჩვენმა ჟურნალისტებმა მოისმინეს. Amortizabili gza, sasmeli da sarcqavi tsqlis sararseboba, es im problemebis sarasruli chamunatvalia, ris gamots Khashuris munitsipalitetis sopel Natsargoras adgilobrivebi nel-nela toveben. Isini adgilobriv khelitsuflebas dakhmarebas da problemebis mogvarebas tkhoven. Qualafer problema ra shekhedet agera, titon er uqurebt qualafers gats. Ra vits. Gzats agera, ra ari gza es ari. Problemebi kide სოფელში ყველანაირი პრობლემა. Შეგვიდენ რომ იქნებაო და გაკეთდებაო და. Რა პრობლემებს გიქნით უწყლობა უგზობა მოსახლეობას? Კარგს არაფერს ას გიქნის ახლა. Თავის დროზე მანქანა ვერ მიდის. ფუჭდება ყველაფერი. Გზა არ აქვს სოფელს. Წყლის პრობლემა აქვს მუდამ. Ტიარ ჩამოდის, აღარ მოდის ავტობუსი, ცუდი გზა და ვინგერი აღარ მინდა. Ორი კაცი მინდა სოფელში ჯერ ხალხი არ ცხოვრობს, დაიცალა სოფელი, წავიდა. Ყველა წასულები ზამთარში მაინც საერთოდ აღარ არის, თითო ორლა ოჯახი ცხოვრობს, იმიტომ გზა აქ არ არის. Ამათ რო გახდე მოკვდები უპატრონობით. Ეხლა მთავარი გზა კეთდება, მოდის იქიდან ასვალტი, ჩვენ სოფელს აუქცევს, აქ არ გაკეთდება არაფერი. Კიდაც ამე ხალხი რო გავიდეთ და დავდგეთო და გადავკეთოთ ჩვენ ცუდი გზა და იქნება ხრეში მაინც დაგვიყარო გზაზე რო ისე მაინც იყოს გლობალური მისასვლელი გზაო. Არც გზა გვაქვს და არც წყალი გვაქვს. Magazia ჩვენ თვითონ არაფერი, ეს ერთი მაღაზია არის და ესა რა არის ეს არაფერი არა. ზამთარში მაგალითად არ მოდის არაფერი. გზა არ არის. შეღმართიაო და ვერ მოვდივართო. ეს ერთი წინწკრა წყალი გვაქვს და ისა ოჩერედია ხო იმისანაი ვერც კი ვერ წყალს. Analogiuri problemebia Khashuris municipalitetis sopel Tkotsashi. Adgilobrivebi amboben rom amortizebuli gzis gamo gadaadgileba uchirs samarshuto taksebs, ris gamots mat randomime kilometris gavla fekhit utsevt. Vitarebas tsumiani amidi kidev upro amdzimebs. Gnada tsali gvinda ra. Ezobes tkhoven mankhanai. Tsamqevi metki is iqo simizishvi mindo da tsamali. Oda tsamqevi metki vaqashi metki da Dajo, ra problema. Asekia tsamiqona, vaqa yagera ria. Agera mara. Asekia tsamiqona. Ai se mamata re. Aketu pro kai gza iqo. Da ise mamata ra shos. Tu minu da 3 km tsastoi mamata ra 10. Ugzoba. E chven ekhla magalitad bargi ro gvak da movdivat Khashuridan, kho? Nu, gajirvebi tavdivat, imito ro ezareba ukve akamosla. Ufujdeba marshrutka. Ცხადი ახლა ვერც ვამტყუნებთ თქოს. ხო და სოფლის იქამდე მაინც უნდა ამოდიოდეს, მე ვერ ამოდის მაგის გულისთვის. Არცანი აღრები არა გვაქვს. Გზა არ არის შვილო. ეს თუ გზა არის ამას რავის, რავია, გზა რა ასქვია. თაწვიენა მიჩივით უმეტეს. ხო, ყველა ყოველთვის რთულია წვიმიანში, თოვლიანში. თუნდაც არ იყოს წვიმა ეს ხრეშები და ისინი მაღლა რო ცვიავდადი ხარ ძალიან დისკომფორტს გიქმნის. გვაქვს გზები არ არის კაი და ასე რა ვინმე. რა პრობლემებს ქდის უწყლობა, უგზობა? სანიაღრი არხებიც არ გაქვთ ხო? ჰა? სანიაღრი არხებიც არ გაქვთ ხო? არა. კრანები არის აი ესე და ზოგი ზოგს აქვს, წყალი ზოგს არ აქვს. წყალი გვაქვს ძირითადად პრობლემა, გზა გვაქვს და ამაჩენის უყველაფერი ხედავთ ყველაფერს. წყალი საერთოდ არ აქვს. ჩვენ ისიც გვყავს გამოყვანილი წყლები და ისიც დაგვიშრა. ზედაპირული წყლებია. Khashuris municipalitetis meriashi atskhadeben rom agnishnuli problemebis shesakheb informirebulebi arian da matagmosapkhrolats mushaoben. Tengis Chitiashvilis tkmit soplats zagzao infrastrukturis moqoba da sasmeli tsqlit uzrunelqopa mati prioritetia. Amis problemi augadari imitom ro magram es aris apkhulobit upro imitom zedaptskhlebi amand ძირითადად და ეს იცით რომ ეს გლობალური პრობლემაა, ესე ვთქვათ ამ ზედაპირული წყლების და ვფიქრობ რომ მიდგომა უნდა შეიცვალოს ამ წყალთან დაკავშირებით, იმიტომ მართულებით აგერ ერთ-ერთ სოფელში უკვე ჭაბურღილი გაკეთდა და ამას შედეგი მოქცა და ამაზე ვფიქრობ სამომავლოდ ამ ჭაბურღილების თემას. რაც შეეხება ნაცარგორას, აი ნაცარგორას ნამდვილად ის პრობლემა, იმიტომ რომ არ არის მისასვლელი და სოფლამდე მისასვლელი გზა. ზაფხულში რეაბილიტაცია მოხდა ამ წყლის რაც აქვს
და საომავლოდ გვაქვს გეგმები რა, ფაქტიურად ერთი მიდგომა რაღაცა ფიქრობთ ამაზე, რომ შეიცვალოს, იმიტომ ეს ზედაპირული წყლები არ გვაძლევს ჩვენ ისეთ შედეგს, როგორც საჭირო ამ ეტაპზე და ამ ეტაპზე მიმდინარეობს ოცი გამწლევამდე გზის რეაბილიტაცია, ფაქტიურად გადასახვევამდე მივა ნაცარგორის გადასახვევამდე და საომავლოდ ჩვენ ვაპირებთ ყველას, ეს პრიორიტეტია რომ ჩვენთვის ყველა სოფელს ჰქონდეს მისასვლელი გზა. იქამდე ვიდრე ხაშურის მერია მოსახლეობის პრობლემების მოგვარება შეუდგება, ადგილობრივებს სახლამდე მისასვლელად კილომეტრების გავლა ფეხით მოუწევთ. ამიტომ ადგილობრივები ხელისუფლებას პრობლემების დროულ გადაჭრისკენ მოუწოდებენ. კორელების ნაწილი ინიციატივას დარეგულირდეს სათამაშო ბიზნესი დადებითად აფასებს მათი თქმით აღნიშნული მოსახლეობის კეთილდღეობისკენ ამიმართული. ცნობისთვის პრემიერ მინისტრმა სათამაშო ბიზნესის რეგულირების სამი მიმართულება დაასახელა, ომაი სათამაშო სექტორის 65-70%-ით დაიბეგრება, ამოქმედდება მოთამაშეთა შავი სია და აიკრძალება რეკლამის სატელევიზიო გარე და ქართულ საიტებზე განთავსება. ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით გაიზრდება საკობრივი ზღვარი და მოქალაქეებს 25 წლამდე აიკრძალება აზარტული თამაშების უფლება. სოციალური დაუცველი მა ტვინი რო ქონდეს 10 თონაც არ უნდა შევიდეს იქა. არ უნდა შევიდეს, სოციალური დაუცველი აღარ არის იმა. ო, თუ სახელმწიფო მასე გადაწყვიტა რომ უნდა გაუქმდეს, მივესალმები, ალბათ აქვთ მიზეზები ამისთვის და უნდა გააუქმონ. არის ისეთი ვარიანტებიც, რომ თამაშობენ მშობლების პენსიებით, წინასწარ გამოაქვთ ეს საწყალმშობლებს, რა დღეში აგდებენ ხო მის პენსიას, რომ გამოიყენებ. და რა თქმა უნდა, ეს მიუღებელია ძალიან ჩემთვის. კი, ალბათ რა ვიცი, მართლები არიან ეს პრემიერიც და მთავრობაც, თუ კი ესე გადაწყვიტეს, ესე საჭირო ალბათ. ზოგადად უნდა გაუქმდეს, მაგრამ ჩვენნაირებსა ვინ დაუგდებს ხოლმე? ვინ დაგვიგდებს ხურსა, რა სამო? საერთოდ თუ მოისპობა მე კაზინოები მაგას რაჯობია, მაგრამ ხა რო ჩვენ ანადგურებს ჩვენ ახალგაზრდობას და ანგრევს ოჯახებს, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. არც ერთ ქვეყანაში ასეთი რეკლამები კაზინოებს არ აქვთ. არ შეიძლება, დაუშვებელია და შეიძლება ვერ ციპოვო ფიზიკურად. ხო და თუ ევროპისკენ მივდივარ და სამართალს ვეძებთ, რა საკვირველია, ესეც უნდა აუცილებლად. ეს არის ყველაზე მტკივნეული საკითხი. ძალიან სწორია პრემიერ-მინისტრის წინადადება, უნდა აკრძალონ. დადებითი წინადადება ყოჩაღ პრემიერ-მინისტრს. კასპის მაცხოვრებლებისთვის სასმელი წყლის მიწოდების გრაფიკის გასაუმჯობესებლად სამუშაოები უკვე დაიწყო. ამის შესახებ კასპის მუნიციპალიტეტის მერმა ჩვენს გადამღებს ჯგუფთან ისაუბრა. მისი თქმით, სამუშაოებს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს, რაზეც 3.400.000 ლარამდე დაიხარჯება. აღნიშნული თანხის ფარგლებში იგეგმება 5 დამატებითი ჭაბურღილის მოწყობა, ასევე დაზიანებული ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. სამუშაოების დასრულების შემდეგ კასპის მოსახლეობას სასმელი წყალი 24 საათიანი გრაფიკით მიეწოდება. ჩემი დიდი სურვილია, რომ სასმელი წყლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე ვიყო კონცენტრირებული. მსოფ როგორც კასპში, ისე სოფლებში. საკმაოდ დიდი სამუშაოებია დაწყებული, მიმდინარეობს სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებაზე ქალაქ კასპში. ალბათ იცით, რომ ეს ათეული წლებით მოუგვარებელი პრობლემა იყო და ქალაქ კასპს გრაფიკით მიეწოდება თითქმის ყველა უბანში სასმელი წყალი. გაერთიანებული წყლის კომპანიამ გამოყო თანხები, ყავს ჩაატარა ტენდერი და მშენებელი მუშაობს, უკვე დაწყებულია სამუშაოები იმაზე, რომ კასპს გაეზარდოს სასმელი წყლის მიწოდების საათობრივი, თქვათ, გრაფიკი. 3.400.000 თუ არ ვწდები, კასპს ორი მიმართულებით მიეწოდება სასმელი წყალი იგოეთის სათავე ნაგებობიდან და ეგრეთ წოდებული შიოსწყაროდან. შიოსწყაროზე იგეგმება 5 ჭაბურღილის დამატება და ერთი რეზერვუარი გვაქვს დაზიანებული, იმ რეზერვუარის აღდგენა და იგოეთის მიმართულებით ქსელია, სადრენაჟე ქსელია დაზიანებული, იმ ქსელის აღდგენა და გარკვეული სამუშაოების ჩატარება, რომ ორივე მიმართულებით მოხდეს დებეტის წყლის რაოდენობის გაზრდა და რა თქმა უნდა მოსახლეობას ჯერ არ ვიტყვით. წყლის კომპანია რასაც გვეუბნება, ძალიან სასიხარულო ინფორმაციას გვეუბნება, რომ თქვა რა დროით მიეწოდება მოსახლეობას და ჯერჯერობით თავს შევიკავებთ, დასრულეს სამუშაოები და უნახოთ.
Goris municipalitetis meri sopel Shavshobshi vakcinatsiis proces daestro Vladimir Khinchegashvili adgilobriv mosakhleobas imunizatsiis mnishvnelobaze esaobra. Misi ganchadebit vakcinatsia aris ert-ert-i gza, ritats shesadzlebelia shevacherot pandemiis gavrtseleba. Meris tkmit tsamakhalisebelma ghonisdzebebma mnishvnelovnad gazarda atsris msurvelta raodenoba. Shavshobis ambulatoria mezobel soplebsats emsakhvreba, sadats atsris msurvelebs tsinasari javshnis gareshe sheudzliat vakcinatsia. Goris municipalitetis soplebshi imunizatsiis chatareba 6 lokatsiaze shesadzlebeli, garda amisa mobiluri jgupebis sashualebit chesghduli shesadzlebobis mkone pirebs adgilze sheudzliat atsra. Მოვინახულეთ შავშობის ამბულატორია, სადაც მიდის ვაქცინირების პროცესი. Მოსახლეობა დადებით არის განწყობილი. ყველას მოუწოდებ ვაქცინაციისკენ გისურვებთ ჯანმრთელობას. საქართველოში ვიცით, რომ ესეთი ლოზუნგი საკმაოდ აქტუალური არის, ავიცრათ ერთმანეთისთვის და აი ამ კამპანიას შეუერთდა შავშობის ამბულატორია. ქვეყანაში წამახალისებელი აქცია, რაც დაიწყო ეს ვაუჩერული სისტემა 200 ლარიანი. ჯერადად 1000-ზე. Ai amasta dacă aș fi rebit, s-a cunoscut moi matar, risc cu pepsi, pensionare și ați trebui să survele. Auți rebeli, ați rebeli, aramat, o ce-mi tu ești? Aramat, rot ce-mi ujahist evrebi, halhi, rot, s-a zugat o iubă și echime și hșilat mi hteba, misura, mosula și roda. Rat, varuna, vi cu ați rebeli, atuna meri de botez, da, meci, atuna meri de botez, coasa. Amitom, gada, uite, ați rebeli, ce nici ce-o trebuie să vizi webt, amiti, და ასევე ჩვენი ოჯახის წევრებისა და საზოგადოების სიცოცხლსაც ვაზღვებ. კორონავირუსით გადატანილი მაქვს ერთი წელი გახდა. Mere რაც ეს ვაქცინები შემოვიდა, ვიფიქრე და გადავწყვიტე ავცრილიყავი. 7 სექტემბერს ავიცერი, 27 სექტემბერს მეორეთი ავიცერი, ახლა ჩემი მეუღლე მოვიყვანე. Goris municipalitetis sopel Nikoshi arheologiuri gatkhrebi mimdinareobs adgilobrivi mtskhovrebis Batri Devitsis sakarmida monakvetshi aghmochenilio brinjaos ptqelitsuli, brinjaosa da rkinis tsindebi da viton sadnobi kuris nishnebi. Aseve gamovlinda preistoriuli periodis nimushebi, kerzot mtkvar araksis masalebi da rats qveloze saquratqebu aghmochinda samarkhi mitsvalebulis nashtebit. Sopel Nikoshi arheologiuri gatkhrebis shedegad aghmochenili samarkhi kulturis, sportisa da akhalgazrdobis ministri ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად მოინახულა. Არქეოლოგიური კვლევა ძიებაში ჩართული იყვნენ გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, არქეოლოგი გოგი მინდიაშვილი, ასევე დოქტორანტი ირაკლი სოზიაშვილი და ისტორიკოსი სოსო ალიბარაშვილი. აღმოჩენილი ნივთები შემდგომი მოკვლევის, შესწავლისა და საჭიროების შემთხვევაში რესტავრაციის მიზნით გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიისა და არქეოლოგიის ცენტრში იქნება გადატანილი. Ჩვენ დღეს მოვინახულეთ ის შედეგები, რომელიც ჩვენივე დაფინანსებული პროექტის ფარგლებში გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალგაზრდებმა აღმოაჩინეს არქეოლოგიური გათხრების შედეგად და ყოველივე ეს მაფიქრებინებს, რომ გაისათაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ პროექტის სახელწოდებით არქეოლოგი ახალგაზრდებთან ერთად, ვინაიდან არქეოლოგებს, რომლებიც სხვადასხვა გაზაფხულის დადგომის თანავე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გაიშლებიან, თან ახლდნენ სტუდენტები. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ გამოცხადებული კონკურსის ფარგლებში დაფინანსდა გორის უნივერსიტეტის პროექტი არქეოლოგი ახალგაზრდებთან ერთად საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს, რომლის ფარგლებში, ასე ვთქვათ, დავიწყეთ არქეოლოგიური გათხრები. Ქემონიკოზის მკვიდრის ბატონი ბადრი დევიძის საკარმიდა მონაკვეთში აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი არტეფაქტები, მათ შორის ბრინჯაოს ტყელიცული და წიდები, ასე ვთქვათ, ბრინჯაოსი და რკინის წიდები და ლითონ სადნობი ქურის ნიშნები გამოვლინდა. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გორის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად დაგვეწყო არქეოლოგიური კვლევა-ძიება, რომელშიც ჩაერთნენ ბატონი გოგი მინდიაშვილი, ძალიან ცნობილი არქეოლოგი, ასევე დოქტორანტი ირაკლი სოზიაშვილი, ბატონი სოსო ალიმბარაშვილი და ასევე ჩვენი სტუდენტები, როგორც გითხარით, და რამდენიმე დაზვერვითი სამუშაოების შედეგად რამდენიმე თხრილი იქნა შესწავლილი, გამოვლინდა არაჩვეულებრივი ნიმუშები, ასე ვთქვათ, აი ამ პრეისტორიული პერიოდის, კერძოდ კვარარაქსის პერიოდის მასალები, ჩვენ საერთაღრიცხოვნად 3000 წლის დაახლოებით, და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ფაქტია, რომ აღმოჩნდა სამარხი
ormosamarhi, sadac miuakuliet, micualebulis, nașteps, mokuntul gumareubași, marginam hares, ari, takzaluli, micualebuli, chatanebuli, acum sagzlat, kočobi, rogurc, debuda, imperiuci, takzalui, cesida, takzalui, rituali, da, mi-e picro pro, am proiect mazalia, mișnuluani, ja sutkuat, suntkua, șeile bagaci, nu sunt cu hitrom, ce nahali proiecte bidauic, cu timitul, kada ikceva, dar sunt nebulivani, mișnuluani, turistul, locaciet. Care da nicozis arheologiul gătrebiza, ce am găgmat, asetiu gătrebiza, uite scot, sopel dicis teritoria ze, asebe, sopel tizniși, da, picrotro, ce am imharistuis, amas zalian didim nișonul obiect, ne barat scola zentauaria, este teritoria, mogă să ne batgam cu pastan, zalian nahlusari, sa ocupați o haze si ahloves, da, tu ki raime, arheologiul, colevat zeba, țarmuie de gasul sa ucuneși, hoela, arheologiul, zegli muekța, ma tu hrat smigma, am denat, am zeg sa cu zalian didi datuistua. Ce ni cuvântul este, ce ni așa algaz două este, ce ni sasu gădu este, da, mă îndam, mădloba gădă ușado, culturist, sportist, da, algaz două este, cuvinte. Să ministrul scalbatun, teatru lucian, simi să tuiți rom, aștepti ce să niște noi proiecte, da, pînăsta, să ministrul smi da, mi-e ce ni sasu algaz deps, tavi anti, să tucuat, unar ce obis gamoleni, ce sasu lebloba. Da, subtavi se acția gaimerta gorci municipalitatea este sopel hidistav și ahalgazrdebam dinare. Anas da hidistav este ceros colis mimtebari teritoria da subtavi. Acții sunt organizatorii sa inițiativă GUPI, coris ahalgazrduli ideea iba. Să da subtavi se acția, anis pe mimtebari teritoria ze. Da, țalia mohalului bivar timis gamro, pe mimtebari se ceartă, amidista, irobevis miuhedavat. Acarian, Nico Cățhoveli, Sagrada Concursus, Monațile, Biecotinsi, dar sunt organizate gauze, cel mai goris comitet, mai goris ahagatul mai diam. Monațile, oba mi-e rica, subtaue bisacția și ce am tuiz alianța, siamo, nu arat gancioni sopeli, am nagizgan subtaue de bada, da, e bune bați toți hleps. Suntem monațile, am acția și mi-e dobro, da, subtaue bune bada, ce am tuiz alianța, ai iariro, este ți acție gai martos, mi-e oro, promovulili, kneba bune bada, anupro, naclebina gaui, kneba, ce am spune bași dacreli. Vastavlebelta profesiuli განვითარებისა და სკოლებში, სწავლა სწავლების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით, ლიბერტიმ ვასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის ფარგლებში დაგეგმილი ინიციატივები პირდაპირ ეხმიანება ლიბერტი ბანკის მიერ წარმოებულ სტრატეგიას ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის. მემორანდუმს ხელი ლიბერტი ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხოდელმა და ვასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა პერიკა შუკაკიძემ მოაწერეს. Scolepsi, saulebis harischis gaum jobeseba, masaulebelta profesiis popularizatia da profesiul liganuitareba, am biznis misahtiuat Liberty Bank, masaulebelta profesiul liganuitarebis eronul centrtan urtiert tanam șomnobis memorandumi gaapurma. Tanam șomnobis parglepsi, scolebis bazaze șeikneba virtualuri turialuri laboratoriebi, sadat mosauleps, șesazlebloba eknebat gana horcilun inovațiuri proiectebi. Თანამშრომლობის პირობებში დაგეგმილი პროექტები პირდაპირ ეხმიანება ლიბერტი ბანკის ახალ სტრატეგიას, ახალი ლიბერტი ახალი ცხოვრებისთვის. ლიბერტი როგორც განათლების მიმართულების სფეროს ტრადიციულად აქტიური მხარდაჭერი, ყველაზე აქტიური მხარდაჭერი კერძო კომპანია განაგრძობს თავის ტრადიციას და დღეს ჩვენ ვაფორმებთ თანამშრომლობის მემორანდუმს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრთან, ეროვნულ ცენტრთან. Romlis Mizania, scuadă-scuadă tipis masterbulebis, profesiis masterbulebis, kerzot, putmeti sagnis masterbulebis, hardač eramatus, motivații sistemis, programe bisekna, aseve, scolota, managerul golis, poziții satanam șomotat, ahaliseba, ce am harsucet, ce am ahaltaubas, misajul romat, ahalizieba, șezlon, da, aseve, zunat, ce am ahalis momovozer, romlis miguacnia, რომ განათლებული ადამიანების მიერ უნდა იქნებოდეს. Liberty Bank-მა გამოთქვა სურვილი დააფინანსოს ჩვენს მიერ წარდგენილი რამდენიმე პროექტი, მათ შორის არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ლაბორატორია, ეგრეთ წოდებული ჩხირკედელა, ასევე 15 ნომინაცია წლის საუკეთესო პედაგოგი საგნისთან საგნობრივი ჯგუფის მიმართულებით და ასევე ჩვენი ძალიან კარგი გამოცემები, ჟურნალი მასწავლებელი და სკოლის მართვა. Ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ბიზნესის მხრიდან სოციალური პასუხისგებლობისა და ძალიან კარგია რომ Liberty Bank-ი თავის ახალ კონცეფციას უკავშირებს განათლებას ამ ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყველას ერთი სამშობლო.
Și dacă cartul s-a făcut rulit, centrii inovatori s-a dat halita obis organizabil concursic inomania gai martor, mulșit monați leba tot mețel semot, monați lebit da complex de bulma otma contra mie. Comunitatea banca marceba, calahere bama moi povestea, isini tasit da cildovdini, rece heba sau kete somota mașes Iosep Arsenices, mas organizații director, mas simboluri sa ciucarigata sa. Organizatorii vist cum itum zgausi, izgonistie pe viața de zate și Ახალგაზრდული ცენტრი ახალი თაობის ორგანიზებით ჩატარდა ეს ჩემპიონატი, რომელიც ხელს უწყობს ახალგაზრდებში ცოდნის გაღმავებას და პირველ რიგში მათ წახალისებას, რომ რაც შეიძლება მოუწოდოთ აქტიური მოქალაქეობისკენ. Დღეს იყო შემოდგომი სეზონი და ვაპირებთ მომავალში ზამთრის სეზონის ჩატარებასაც და საბოლოოდ გრანდიოზულ ფინალს და დახურვას. 4 გუნდი იღებდა მონაწილეობას, თითოეულ გუნდში იყვნენ 4 მონაწილე. Da, ეს იყო შემოდგომის სეზონი. Ჩვენ ჩავატარეთ ზაფხულისაც. Გეგმავთ რომ ახლა ჩავატაროთ ზამთრის, შემდეგ გაზაფხულის და ზაფხულში გეგმავთ დიდი გრანდიოზული ფინალის ჩატარებას და გამართა კინომანიის შემოდგომო სესია. Ჩვენმა გუნდმა გალაჰერემა გამოიმარჯვეთ დავიღეთ პირველი ადგილი. Თამაში გამოდგა ძალიან დაძაბული. Ჩვენ გუნდს ძალიან მოგვეწონა და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებში და ზოგადად გორის ახალგაზრდებში აქტიურობისთვის და აქტიურობისთვის მსგავსი პროექტები და იმედია იქნება მეტი პროექტი და მეტად იქნება ახალგაზრდები მეტად იქნებიან ახალგაზრდები ჩართულ. Ამ პროექტში გავხდი საუკეთესო მოთამაშე. Გამიჭირდა იმიტომ რომ ბევრი Concurenția e o beuri concurentului jupii e o da, motamaševici, atât cum am unda. Soundtrack e bine, se tira gata, ne-l-gam usacnovi, e mai ist. Da, tuli e o. Ex-prezidentul Mihail Saakashvili s-a samartul procese 7 noiembrie 6 bisaubra. Ხელისუფლება მას სწორედ 7 ნოემბერს საპროტესტო აქციის დაშლას და იმედის დარბევას ედავება. Მიხეილ სააკაშვილი ყვება, რომ ქვეყანას ბადრი პატარკაციშვილის რუსული სცენარი არის. Ori atât
ჩამოვიდა. Რამდენიმე საგარეო მინისტრი მნიშვნელოვნად ჩამოვიდა ამერიკის ელჩი ნატოში და ამერიკის სახელმწიფო დიდის მოადგილე ფრიდი. Და პრაქტიკულად ამ კონფერენციაზე, რომელიც ზედაპირ რამდენიმე დღე გაშიფთა ძალიან ფართო. Da, va trebui să mă urmăresc nu sunt lipuți. Să zăzbor, dar la interesant. Practic, văd gândesc să cartoase să mă pici mire. Te-ai zis, am vine sau să ești pe cei doi ramagari pe care nu. Sau vine porți de muzda octombers, or octombers, or noiembers, mohta este tidi gamusul de muzdrețe tibiș. Meșor soare, imaz vidalom, păi la adamien, nu-ți cucești cam uita. Am văzut că este acolo ze ce poate, și ce odată patrăcați și ușgeri mai bine să facă. Ești fort, toate perioadele, da, gebitru. Și în ceva tare, zăriam că nu le reprobăm. Rambeni mi-a te uriat ca să poliție, magari pe dar ce omușeva. Zăriam pe uriat amieni. Merg de aici cu afară. Impliația madroi și zipoa, ala este de din robot, asta, magram, ipo, s-a mult mai. Martalia, economicul de antrebi, o perioadă de didi, brusor de halarare, vidri afla, magram, impliația smagalii, da. Vilața spune, meti ce mă să vorbim, vilața, eu cu vilața gahani. Ando, hal spune, obiecturi. Sașu aleba, obiecturi, ce s-a dăuba? Rog, e opinul meu, ce o zic apăză. Ando, din partea ți-o didi, mitingi, ce le-ți mirele, drogul, sigrani, mi-e smirele, didi, sigrani, am mitingi, mă uită, patar ca Armut cu sepe sitcoa, dar am intins cu oela pe nate mimo, listu-i staro goreț mă obdăres. Și ne gardă la ei, batar să protestu acțiepe, dar și ce dilas mă avui zebe, dar mi-o vremea, nu? I gradația batară șeta căiva mă uita poliția zima asta, mi-e regadări zata eva și nu ce o lemn primi, sa poliție. Ai da acolo, vizet era rața muhtă, la trebuie să s-a mărtosti, roța gazi și iascăs, era demonstrativ, era țin de acasă. Ami ședec, pe vreo halki gamovida. Da, și n-a găsat ucoia. Am scena zi, și n-a găsat pe camisi, mi-a spus la sucure televizorul, mi-a renit instrucție, mi-a ajuns la nimiția. Și zi, mi-a spus la moale uva, robot, spate scoda, da, robori gamovstile, va spune, ce poliția, robori zi, o mașină, zalie, n-a halka, da, da, zalie, gamovstile. Cumertva, da, bun parada, aram, arda iuva, am și dacă e bebis gros, el fi adamien, dar așa dar zime, drumul metal, mebel, s-ar și mi-e bebis la tot, dar magra mai am pe la prișene. Este, bă, ți-a din bebis pocale și este. Dar au zis, azi la tarmuzi, s-a văzut să cumebis altro, gata, gata, s-a putrebul mania chemis. Am ișene. Mega oche de isra, s-a practicul la țalnia, sota lideria, că trebuie să fiu. Mă gata unde chis și eu am ține. Ce mi s-a prezentat o oară? Ce mi s-a dat eu? Că ți-au venit, aha, s-a prezentat doar ce mi s-a. Romeriți, ca ce nu-i vizit, mă grămă. Rata mime cu aha, li-am dat în factorii faptului. Rata ca o chetez, imi zgea mă rog. Ce am ieșit la izi gecmemi, la ce mă rusul gecmemi, nu? Ai am, mitingis, a da, gamosul e vizit, gamo, Михаил Сакашул მდღეს მის სასამართლო პროცესზე ვალერი გელაშვილის ცემის საქმეზე. Რაშიც მას სასამართლო ბრალს ზდებს თქვა, რომ ამ საქმეში არსებობს ერთადერთი ჩვენება, რომელიც არ შეიძლება მიღებული იქნას მტკიცებულებად. მეორე საქმეზე აღარც ვაკრობ. გელაშვილის საქმეზე ერთადერთი ჩვენება არის კლასიკური ინგლისური ტერმინი, ალბათ ინგლისური წარგესი თქო ტერმინი, მაგრამ მე დაფარებული ვარ 4 უნივერსიტეტი დასავლეთში და მაინც ინგლისურად ვიტყვი. Hearsay. Რაც ნიშნავს, რომ მე გავიგე, რომ იმან გაიგო, აი ამ ჩვენებით ვარ გასამართლებული. რომელიც არც ერთ მსოფლიოს ქვეყანაში, სამართლის, არც ერთ სამართლებრივ სისტემაში არ შეიძლება იყოს მიღებული, როგორც მტკიცებულება. Და რა გასაკვირია, რომ როცა ეს არ განაჩენებ, გამოიტანეს და ინტერპოლს გაუგზავნეს. ინტერპოლმა გადაიხახა რა და თავზე გადაკახია ქვეყნის ვარ განაჩენებ. როგორც სამართლის და არც გაუწია გასულა. მე
მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი საკუთარ სასამართლოს ხდომაზე მის მიმართ წაყენებულ ბრალდებებს გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ სანდრო გირგულიანის საქმე მის წინააღმდეგ პიარისთვის გამოიყენეს. გასამართლებული უკვე ორ საქმეზე რო გამოეხედა საქართველოსკენ, ერთი საქმე ეხება გაუგონა რაღაცას, პრეზიდენტის მიერ შეწყალებას, ეგრეთ წოდებული გირგულიანის საქმე, რომელიც არანაირი გირგულიანის საქმე არ არის, ესე დაართოს პიარისთვის. ის ოფიცრები უნდა დაკავებულები 2008 წლის ომის შემდეგ. მოხდა ამნისტია სამხედროების, იგინა გავიდა 6 თვე და მოსამართლე, ორმა სხვადასხვა მოსამართლემ გამოუშვა ესენი უდოდი და აქედან ერთი მეხლა მოსამართლეს მეპიჭაკების საქმეს. და რა იყო მთავარი დღეს, სხვა ახალი ამბების ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ გამოშვებას. მიხეილ სააკაშვილის სასამართლოს ხდომა 7 ნოემბრის საქმის განხილვას პირველად დღეს ექს-პრეზიდენტიც დაესწრო. სასამართლოს შენობასთან მისი მხარდამჭერები და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები იმყოფებოდნენ. ადგილზე მობილიზებულები იყვნენ სამართალდამცავებიც. იყო მცირედი ინციდენტებიც. სასამართლოს ხდომის პარალელურად მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული სიტუაციის შესახებ კომენტარები გაკეთდა. დღევანდელ პროცესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა კელი დეგნანმა. მოხარულები ვართ, რომ ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდა და მას აქვს შესაძლებლობა დაესწროს სასამართლო პროცესი. ეს არის ის უფლება ადამიანისა, რომელიც განმტკიცებულია საქართველოს კონსტიტუციით. სწორედ ამიტომ ჩვენ მოვუწოდებდით ამ უფლების განხორციელებისაკენ. ჩვენ ასევე მოვუწოდებთ მის მხარდამჭერებს ხელი არ შეუ შალონ პროცესს, რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ პროტესტის გამოხატვა მშვიდობიანი ფორმით. ისინი ცდილობენ სიტუაციის დაძაბვას, შეკრების უფლება ყველას აქვს გარანტირებული, თუმცა ამის იქით ცდილობენ ისინი რადიკალიზაციის კერები შექმნან. ფაქტია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონკრეტული პოზიცია აღმოჩნდა დადასტურებულად სწორი და მართალი. კიდევ ერთხელ მე მოუწოდებ ყველას, ისე როგორც შესამისმა უწყებამ მოუწოდეს, რომ დაიცვან საზოგადოებრივი წესრიგი და უსაფრთხოება, მათ კონსტიტუციით სრულად აქვთ მინიჭებული შეკრების უფლება კანონის ფარგლებში, ეს მათ გარანტირებული ექნებათ იმ შემთხვევაში, თუ ისინი დაიცავენ კანონს. როგორც კი ისინი კანონის გაცდებიან, რა თქმა უნდა, ამას ექნება ადეკვატური პროპორციული რეაგირება. ამას არ ჭირდება არავითარი არც ხელზე დახვევა და არც რაღაცა მაღალფარდოვანი რიტორიკით საუბარი. ფაქტი არის ის, რომ ეს ადამიანები ამბობდნენ, რომ არანაირ ესკალაციებს არ შექმნიდნენ არც ერთ ინსტიტუციასთან და აკეთებენ საპირისპიროს, ცდილობენ რადიკალიზაციას და კანონის დარღვევას. თითოეულ კანონდარღვევას ექნება პროპორციული რეაგირება. ნაციონალური მოძრაობა ჯერ ხელისუფლებაში ყოფნის დროს აბუჩადიგდებდა ხალხს და ჩვენ საზოგადოებას და ეხლა კიდევ აგრძელებენ ჩვენი საზოგადოების დაცინვას, განსაკუთრებით იმ ოჯახების და იმ ჩვენი მოქალაქების დაცინვას, ვისაც პრაქტიკულად ყოველას შეეხო ოჯახის წევს თუ არა, ახლობელს, ნათესავს, მეზობელს ის ძიმე ტერორი, რასაც ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა და სწორედ აი ამ ოჯახებზე, აი ამ ადამიანებზე დაცინვა მათი საუბარი პოლიტიკურ მოტივზე. როგორ შეიძლება პოლიტიკურ მოტივზე საუბარი, როდესაც საუბარია 7 ნოემბერს მზისით ხალხის უმოწყალო დარბევაზე, როდესაც საუბარია ჟურნალისტებისთვის საქმიანობის ხელშეშლაზე, მედიის ტერორზე და როგორ ეს მოეჩვენა ხალხს, რომ იმეჩი შეიჭრნენ ძალადობრივად, მოეჩვენა პატარკაცშვილების ოჯახს, რომ წაართვეს ქონება, მოეჩვენა საზოგადოებას, რაც ღია კადრებში ფიქსირდება, როგორ მოწყალოდ სცემენ და უტყამენ ჩვენ მოქალაქეებს, მოეჩვენა ვალერი გელაშვილის სიკვდილამდე მიყვანა, მკვლელობის მცდელობამდე მიყვანა, რომელი ერთი მოგვეჩვენა. ამიტომ ეს არის, რომ ეს საშიში ძალა ზნეს არ იცვლის, ამიტომ აბსოლუტურად ყველა მათ გადაცდომას ექნება პროპორციული კანონის მიერ რეაგირება. ის პროცესი, რომელთან მიმართებაშიც ჩვენ საზოგადოებას აქვს ინტერესი, რომ ჩატარდეს და მსჯავრდებულ თუ ბრალდებულ პირს, ამ შემთხვევაში ბრალდებულ პირს, პირის მიმართ ჩატარდეს პროცესი,
არ შეფერხდეს სასამართლო პროცესის განხილვა. Ორი მთავარი ინტერესი: საზოგადოებრივი საფრთხეება, ჩვენი საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და პროცესის შეუფერხებლად განხორციელება. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შესაძლებელია კონკრეტული ღონისძიების გამოყენება იმისთვის, რომ არ შეფერხდეს არც პროცესი და ხელი არ შეეშალა ჩვენი საზოგადოებრივი საფრთხეებას მესმის ინტერესი, თუმცა ამ შემთხვევაში ნებისმიერი გადაწყვეტილება არის დასაბუთებული და კანონიერი. Სამართლიანი სასამართლოს უფლებით სარგებლობა სააკაშვილს ჰქონდა აქამდეც, მას შესთავაზეს ერთი, რომ ის დისტანციურად უშუალო მონაწილეობით ჩართულიყო პროცესში და მიიღო სასამართლოს თომის განხილვაში მონაწილეობა. Როგორც ეს კეთდება უამრავ საქმეში საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც, საზღვარგარეთ, ეს აპრობირებული პრაქტიკაა და სტრასბურგის სასამართლო ასეთ დისტანციურ ჩართვას კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს. Მას ასევე გაუკეთდა შეთავაზება, რომ მას თუ დისტანციურად ჩართვა არ სურდა, თავის დროზე შეეძლო სასამართლოს ადგილზე შესამართლებლობაში ჩაეტარებინა ეს პროცესი, ორივე შემთხვევაში იყო უარი მათი მხრიდან. Ანუ სამართლიანი სასამართლოთი სარგებლობის უფლება აქამდეც ჰქონდა და რა თქმა უნდა დღესაც მას სრულად აქვს, ამიტომ საუბარი რაიმე ტიპის სპეკულაციებზე, რომ ვინმე შეფერხდა მის უფლების რეალიზებაში, აბსოლუტურად დაუსაბუთებელია. ბატონო ანდრია, ერთსაც კითხავ, 7 ნოემბერზე აკეთებს აქცენტს მართველი გუნდის ყველა წარმოადგენელი, ვინაიდან დღეს სწორედ ამ პროცესთან დაკავშირებით მიმდინარეობს სასამართლოში პროცესი. ზოგადად ვფიქრობთ თუ არა, რომ ქართული კონცეპციასაც გარშეული ბრალი უნდა ჟურნალისტების და მედიის მიმართ, ვინაიდან ჩვენ გვახსოვს 5 და 6 ივნისის მოვლენები, როდესაც ჩვენ იხსენებთ 7 ნოემბერს. Მე როგორც ჩანს თქვენ კარგად არ გაქვთ გაცნობიერებული სამწუხაროდ რა მოხდა 7 ნოემბერს და შედარება ამ საკითხის შედარება არის თქვენი მხრიდან ის დავალებული კითხვის გაჟღერების შესაბამისად გადაფარვა 7 ნოემბერს და 7 ნოემბერს ვერავინ და ვერაფერი ვერ გადაფარავს, ვერავინ ვერ გადაფარავს მედიაზე ტერორს. თქვენ როგორც ჩანს არ გაქვთ კარგად გაცნობიერებული, რას ნიშნავს მედიაზე ტერორი და რას აკეთებდა სააკაშვილი, უგულავა, კეზერაშვილი, ადეიშვილი და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან გთხოვთ თქვენი შეკითხვები და შეურაცხყოფას ნუ მიაყენებთ ნურც პატარკაციშვილების ოჯახს, ნურც იმ თითოეულ ჟურნალისტს, რომლებიც მაშინ იდგნენ ქვეყნის დემოკრატიის სადარაჯოზე და აშუქებდნენ პირდაპირ ეთერში იმ ძალადობრივ დანაშაულებრივ ქმედებებს, რასაც სააკაშვილის რეჟიმი ჩადიოდა. ეს არ არის მხოლოდ ჩემი სიტყვები, ეს სიტყვები არის სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით დადასტურებული და შემიძლია თითოეულ სიტყვაზე სრული პასუხისმგებლობით თითოეული გადაწყვეტილება დაგიდოთ წინ. ნებისმიერი ქმედება იქნება ჟურნალისტის თუ განსაკუთრებით პოლიტიკოსის უნდა ჯდებოდეს კანონის ფარგლებში. პოლიცია იმოქმედებს და ვალდებული იმოქმედებს ხოლმე კანონის შესაბამისად. ამიტომ ეს არის თქვენი შეფასება, ჩვენ მაშინ კადრი უნდა გავარჩიოთ, სად რა მოხდა და როგორ მოხდა. აქედან გამომდინარე, პოლიცია მოქმედებს ხოლმე პროპორციულობის ტესტით კანონის შესაბამისად. კიდევ ერთხელ, ეს არის პასუხი ნებისმიერი პირი, ვინც შესაძლოა არღვევდეს კანონს, მნიშვნელობა არ აქვს რაიმე ნიშნით, ვინ რას წარმოადგენს. თუ არღვევს კანონს, შესაბამისი პროპორციული რეაგირება ხორციელდება, პოლიციას ამის სრული ლეგიტიმაცია აქვს. თბილისის საქალაქო სასამართლოსთან გიგი უგულავა დააკავეს პოლიციის ცნობით ის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 173 მუხლითაა დაკავებული, რაც პოლიციის ადმი დაუმორჩილებლობას გულისხმობს. მიხელ სააკაშვილის პროცესის პარალელურად სასამართლოსთან ხმაურია დილიდან პოლიციამ აქციის მონაწილების წინააღმდეგ წიწაკის სპრეი გამოიყენა. აი ზემოთ რო იყვნენ სახურავზე ასულები, მაგდოს იყო, რომ პოლიციები აწვევდნენ, რომ ჩამოეყვანათ ის ბიჭი. Да, მაგ შემთხვევაში რა ვიქვე ვიდექი, ერთ ხონას დავემორჩილე რომ გვერდზე გადასულიყავი, მეორე ხონის დროს უკვე როცა მიდიოდა ლაპარაკი რომ გვერდზე გადადისო, ამ დროს ამოიღო ადამიანის სპრეი გაუფრთხილების გარეშე. საერთოდ არ ვიცოდი რომ არც იყო ეგეთი სიტუაცია რომ გამოიყენებინათ, იმიტომ რომ ძალები ყოფილიდა თავისუფლად. მაგრამ აი ეს შემთხვევა მაინც მიიღეს და თვალებში მომაგრძელ ზედიზედ ერთხელ რომ მომასხა, თავი ოდნა მოუწე რაკენი მეთქი და ეგრევე ზედვე დამაყოლა მეორე და მესამე ესე ზემოდან მასხა. Ну რა ვიცი ეხლა. ამის კადრებიც არის კი ის. აი მე გავიწევი ხო, არა ვარ ხო, ერთხელ რომ მთხოვე და დაინახე რომ გავიწე, მეორე რა საჭიროა რომ ესეთი მკაცრი ზომები გამოიყენონ, როცა აქვს საშუალება რომ ასეთი მკაცრი ზომები არ იყოს გამოყენებული. ეს არის ხო დასასჯელად გამოყენებული ეს ყველაფერი.
Mihail Saakashvili, advocat, a fost în procese, pirdapir, eterși, transliribis, șuamtkom, loba, sahene, benes, advocat, Dimitri Sadzaglishvili, matvilisi, sakalakos, a fost în șitva. Sadzaglishvili, smit, sazogat, webis, interesis, tomis, mimart, mahalia, de sa samartlom, procese, sajaroba, unda uzronul os. Bună brevie, imediat cu advocat, cu echipa advocatului, cu echipa și s-a zvâlbat baroșe, uite, nu are nerțină pe robaru, uite, crotroi s-ar mohteba. Are arsebobs, mulodinim s-a cehebam, pact iarom, trebuie să istoriul procesi, rogur spui, da, pirias sebe, ca de tante nici nu lobit, ca Mihail Saakashvili, mie ce mai s-a zvâlbat, zelentit tipa uzit șemdec, romi martos, cartul s-a zvâlbat de obeză, mă uismint, mizgan, am martos, imediat cu s-a samartul uzurnul ops, am procesi, s-a tanadut, s-a gero obeză, arda i cveps, cenzuras, am procesis transliribas. Media sașoale bebi. Dimitri Arsebov, precedentiro de sat medieps, mogueța, maciori, sam media, otmedie sașoale bebi, șesul sașoale bebi, pirda pireter și transliribas sașoale bebi, am șuat gomloba, sui fi lapt vezi. Auțile vot, rad cum am imitam rom, acam de arciata rebula sa cartolos istorie și sa samartul procesi, romlis mimerta cei lebe, iseti magali sa zuga dobru interes copilico, rogur trevandeli procesis mimert, ce-i bună vreme, mă uit hotamez, da imedicu cu sa samartul arda ca odeba Dimitrom Rogorme, Helișe Ușalos, am procesat Sadjarovi sunt un nou. Hot, mi-am spus Helișe Supleba, Karkov, Šezudovs, Ireneps, Mati, Kadmusa Hedane, Šele Baukov, Širdeva, de Susap, Trojbi, Suzome, Bismirebas, Arvici, Real Urat, Čoulebrui, Ambauia, proces Mimdinare, Obisas, Paral Urat, Akcii, Gamartua, da, Imedic Box, s-a samartul proces Čatardeva, Isera Gurtuna, Čatardeva, Upirol, Skovse, Kidevertel, Hasusuam, Uzunul Opilikneba, am procesat Sadjarov. Online satamajo business-istvis dabegurii ახალი mecanizmii amokmetteba. Premier-ministrma mtaurobis dghevandel sktomaze uke gashgherebuli iniciativis shesrulebis shesakhebis saubra. Online satamajo business-istvis gatolisnebuli ikneba akhali tsagadzhado dabegurii mekanizmis shemogeba da jamurat sektoris gadasakhadebis dasabegri baza gaizrdeba 65-70%. Meore sagitghi esegi asakobrivi zghvari 25 lamde. Aicrat zaleba, azaptu tamashev și monatilobis migheba, ču es mokala keeps, dacă zgațarul lui Gops detalură tu vis șeheba, agnișunii șezgudu. Te jam și pirta țare, rumeltați șezgudu lecrima codoma, azaptu tamashev și adgas ert milionam de sulzlovan adamians. Praceheba controlis mecanismebs, acat scargat gops cațarili, ce să vam este mecanismebi, da mi stau baze, batunii lașam gopsenips. Am să-mi zagitri, reclamii și zguduan. Ai crezali basată mașu biznesis, hoela na eri, sa televizor reclama, asevi gare reclama, da, cartul web gordebze reclamis gata o seba. Sata mașu biznes operatorii vestuis, da sa șurbi knum, hoel sponsor obis, ca și culebis gaporumiba, zirita ce liba sport și echos, agnișuli, da șurba. Canați le buli mogă bizgada sa hadis nasula ta i begreba egre tot de buli GGR, romeli țari mege buli pson sa gatsemul mogă eșori schoba, 10% ani მოგების გადასახადი და მინდა აღვნიშნო ეს არის ვთქვათ მიღებული პრაქტიკა მთელ მსოფლიოში ამ ბიზნესის დაბეგვრის გარდა ამისა გაცემული მოგებები დაიბეგრება თანხის გატანისას 2% ანი საშემოსავლო გადასახადი სათამაშო ბიზნესში მონაწილეობა შეზღუდული ექნება სოციალურ დაუცველ პირებს რომლებიც დახმარებას იღებენ სახელმწიფოსგან საჯარო მოხელეებს პირებს რომელთა შემოსავლები რომლებიც მიმართავენ შემოსავლების ამსახურთვით შეზღუდვის მექანიზმით ასევე გათვალისწინებულია სასამართლოს გადაწყვეტილებით ოჯახის წევრის მიმართვის შემთხვევაში აღნიშნულ სიაში მოხდნენ დამატებით პირები. ასევე შეიზღუდება ერთი მოთამაშიდან მეორე მოთამაშეზე გადარიცხვის შესაძლებლობა. რეკლამის ნაწილში შეიზღუდება სულაც სატელევიზიო რეკლამა, ასევე გარე რეკლამა და ქართულ ვებგვერდებზე რეკლამის განთავსება. სათამაშო ბიზნესის ოპერატორებისთვის დასაშვები იქნება მხოლოდ სპონსორობის ხელშეკრულების გაფორმება, რაც ვთქვათ მიღებული პრაქტიკა არის. Დღესმთავრობის ადმინისტრაციაში ბრიფინგი ვიცე-პრემიერმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა გამართა. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე სიტყვით ნათია თურნავაც გამოვიდა. მინდა გაცნობოთ მნიშვნელოვანი ვიზიტის შესახებ, რომელიც გამართება ხვალ დღეს საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის მეთაურობით გამგზავრებით ბრიუსელში, სადაც დაგეგმილია ასოცირებული ტრიო საქართველო, უკრაინა, მოლდოვა პრემიერ-მინისტრების ფორმატში შეხვედრა ევროკავშირის უმაღლეს ხელმძღვანელობასთან. მოგეხსენებათ, რომ ასოცირებული ტრიოს ფორმატი უკვე კარგად დამკვირვებული ფორმატია და ის დაფუძნდა გასული წლის მაისში
Kievshi, rodesats gaporda memorandumi sagareo sakmeta ministrebs shoris. Mas shemdeg pirveli viziti trios formatshi gaimarta Brusselshi sagareo sakmeta ministrebis doneze da es aris ukve donit upro magali viziti premier-ministrebis formatshi asotsirebuli trios premier-ministrebis formatshi da es kidev ertkhel mianishnebs იმ დიდ მნიშვნელობას, რომელსაც ჩვენ ვანიჭებთ ევროკავშირში ინტეგრაციას, უნდა აღინიშნოს, რომ ვიზიტი იმართება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტამდე, რამდენიმე კვირით ადრე, 14-15 დეკემბერს გაიმართება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი და ეს ვიზიტი იქნება მაქსიმალურად გამოყენებული იმისთვის, რომ ევროკავშირში, ევროკავშირის ხელმძღვანელობასთან იყოს განხილული ის პრიორიტეტული მიმართულებები და მოლოდინები, რა მოლოდინებიც ასოცირებული ტრიოს პრემიერ-მინისტრებს აქვთ დაგეგმილ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, რომ სულ ცოტა ხნის წინ მე ასევე მიმყოფებოდი აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალზე ბრიუსელში, უკვე განხილული იქნა ის თემები და აღნიშნული ვიზიტის დროს კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოდ გაიჟღერებს საქართველოს პოზიცია აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტის მოლოდინებთან დაკავშირებით, რომ ჩვენ აუცილებლად გსურს, რომ ვიხილოთ საბოლოო დეკლარაციაში საქართველოს ევროპული არჩევანი და ევროპული მისწრაფება, ასევე ვიხილოთ მხარდაჭერილი ის ძირითადი პრინციპი, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტთან და ტერიტორიულ მთლიანობასთან. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დაკავშირებადობა, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულება და ამ მიმართულების კონკრეტული ნაბიჯების ხილვა. ასევე ასოცირებულ ტრიოს სურვილი არის, რომ ჩვენ ქონდეს სწდომა ერთიან ეკონომიკურ სივრცესთან ევროკავშირის და რაც შეიძლება გააქტიურდეს სექტორული კუთხით თანამშრომლობა იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი ფიზიკური ინტეგრაცია ევროკავშირში. ასე რომ ეს ვიზიტი იქნება მაქსიმალურად გამოყენებული იმისთვის, რომ ჩვენი მოლოდინები აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტთან მიმართებაში იყოს ადეკვატურად შეფასებული და ჩვენ ვიხილოთ კონკრეტული შედეგები საბოლოო დეკლარაციაში. ასე რომ ასე დაპირდება ეს საბარი მიხელ სააკაშვილის მიმართ არადამიანურ მოპყრობაზე და წამების შემთხვევაში. აი ამაზე რა გონებია? მის უფლებები იქნება საქართველოს კანონმდებლობის სრულად დაცული, ისე როგორც ეს ხდება დღეს და მას სასამართლოში აქვს საშუალება, რომ წარდგეს ქართული მართლმსაჯულების წინაშე. მე არ მაქვს ინფორმაცია თუ კონკრეტულად რა გეგმავს რუსეთის ფედერაცია ამასთან დაკავშირებით. საუბრის შემდეგ ამ მოკრის შორის განცხადება ასევე რუსეთის მხრიდან, რომ მათ აქვს სურვილი, რომ მოხდეს საქართველოსთან ურთიერთობების ნორმალიზება და ასევე იქნება განხილული დიპლომატიური ჩვენ რუსეთთან ურთიერთობის ორი ფორმატი გვაქვს. ერთი არის ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებები, რომელიც არის ფოკუსირებული იმ ძირითად ფუნდამენტურ პრინციპებზე, რაც ეფუძნება 2008 წლის შეწყვეტას, იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნებას და საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების ამოქმედებას. მეორე ფორმატი გახლავს სწორედ კარასინაბაშიძის დიალოგი, სადაც რომელსაც ვიყენებთ იმ ჰუმანიტარულ თემებთან მიმართებაში, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს პოლიტიკურად მძიმე საკითხების გადაწყვეტის მიმართულებით. კარასინაბაშიძის ფორმატში ბევრი თემა იყო განხილული, მათ შორის ის, რაც ძანეთ საკითხების საქართველოს უძრავი ქონება, ანუ საელჩოს თემასთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ, იქ გარკვეულწილად სამართლებრივი პრობლემები შეიქმნა და მნიშვნელოვანია, რომ გადაწყდეს სამართლებრივი თვალსაზრისით, მათ შორის იმ პირობებში, როდესაც ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები არ აგვაქვს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საელჩო არის წარმოდგენილი შვეიცარიის ინტერესთა სექციაში. ჩვენ ის შენობა, რომელშიც იმყოფება საქართველოს წარმომადგენლობა ამჟამინდელი, ის უნდა იყოს დარეგისტრირებული როგორც საქართველოს საკუთრება. ასევე აქვს მათ მოთხოვნა შენობა, რომელიც არის საქართველოში იგივე ამჟამად, რომელიც ასრულებს შვეიცარიის ინტერესთა სექციის ფუნქციას. ეს სამართლებრივი თემებია და ამათ პოლიტიკურ თემებთან არანაირი კავშირი არ აქვს, არანაირი. რაც შეეხება არიგეგმება უახლოეს პერიოდში რაიმე სახის კონკრეტული შეხვედრა მაღალ დონეზე, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს და ვიზიარე პრემიერ-მინისტრის
poziția somarunda, e poziția cuadră, e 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 cuadră, რომ წინ წავიდიოთ დეოკუპაციის მიმართულებით და ის თემები, რაც განიხილება ჟენევაში, მათ შორის 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტა და ასევე საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების დაფუძნება, ასევე ძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნება, ჩამკეტი პუნქტების გახსნა, ბორდერიზაციის, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის და უკანონო მართლმხარეების procesul se cereba. Am imartul de biciun raime concretul. Nu avem ce bine unda vihilo. În istorisrom, şendgom amas mocoas supra sua formaci mijeluba. Magram. Cer Geneva sa aux tausi şe usulebeli misia, şe usulebeli funcţia da amotanebi. Am sami imartul de biciun unda concretul. Şendge bine vihilo. Biciun rom şendgom mijelot sua ufiertuvebze. Magram. Rodesat biciun icoetnis teritoriebis. უკანონო ოკუპაცია გრძელდება, რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში წარმოუდგენელია რაიმე სახის სხვა ფორმებზე და ჩარჩოებზე საუბარი. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ მიმდინარე კვეირა საერთაშორისო თვალსაზრისით ძალიან აქტუალური იქნება ჩვენთვის. მე ბრიუსელის შემდეგ პრემიერ-მინისტრთან ერთად ვიქნები, შემდეგ მივემგზავრები მოგესენებათ ნატოს მინისტერიალზე, სადაც საქართველო უკრაინასთან ერთად არის მიპატიჟებული და ჩვენ ქვეყნება ძალიან სერიოზული მსჯელობა საქართველოს ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით იმ პროგრესზე, რომელიც ქვეყანას აქვს და რა პრაქტიკული ინსტრუმენტების კიდე უფრო ახლებურად გამოყენება იქნება შესაძლებელი იმისთვის, რომ ჩვენი ნატოში ინტეგრაციის პროცესი დაჩქარდეს. ასევე შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში იქნება ძალიან სერიოზული მსჯელობა და თავად ის ფაქტი, რომ საქართველო უკრაინასთან ერთად ნატოს მინისტერიალზე არის მიპატიჟებული, ძალიან დიდი მნიშვნელობის მოვლენაა და ამის შესახებ საუბრობდნენ ამ ბოლო დღეების განმავლობაში ნატოს გენერალური მდივანი, ასევე საუბრობდა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი და ჩვენს ნატო პარტნიორებთან ერთად, მინისტრებთან ერთად ამაზე გვექნება ძალიან სერიოზული მსჯელობა. ამის შემდეგ მივემგზავრები სტოკჰოლმში, სადაც ეუთოს ფარგლებში გაიმართება ასევე ეუთოს მინისტერიალი და ეს მაქსიმალურად იქნება გამოყენებული იმისთვის, რომ იმ უკანონო ოკუპაციასთან დაკავშირებით მოხდეს საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური კონსოლიდაცია და ჩვენთვის მნიშვნელოვანი სერიოზული მკაფიო განცხადებების მიღება. მეც მინდა, რომ ვისაუბრო ერთ-ერთ საბჭოთა საკითხზე, რაც დღეს გაჟღერდა მთავრობის თხოვნის გადაწყვეტაში. კერძოდ, საქმე ეხება საპარტნიორო ფონდის რეფორმას, მოგესწრებათ, რომ დიდი ხანია ჩვენ ვმუშაობთ საპარტნიორო ფონდთან ერთად ამ მნიშვნელოვანი ჰოლდინგის რეფორმის სხვადასხვა მიმართულებაზე. Rezolvit უკვე ჩამოყალიბებული არის კანონპროექტი, რომელიც მალე წარედგინება მთავრობას და შემდეგ უკვე პარლამენტს გასამტკიცებლად. Ამ კანონპროექტის მიხედვით მოხდება პირველ რიგში საპარტნიორო ფონდის რებრენდინგი, მას დაერქვა საქართველოს განვითარების ფონდი, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ დაასახავს იმ სიახლეს, რასაც ვეძებთ საპარტნიორო ფონდთან მიმართებაში. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ საპარტნიორო ფონდი როგორც ინსტრუმენტი ძალიან მნიშვნელოვანი როლს ასრულებს იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნეს საქართველოში დაფინანსების სხვადასხვა დივერსიფიცირებული მექანიზმები ჭირდება და მათ შორის კაპიტალი, რომელიც წყაროსაც წარმოადგენდა დღემდე საპარტნიორო ფონდი, თუმცა უფრო თანამედროვე სტრუქტურა უნდა იყოს შექმნილი. თქვენ იცით, რომ საკმაოდ მასშტაბური სათოწმინდო საწარმოების რეფორმა მიმდინარეობს საქართველოში და პირველ რიგში ეს შეეხება საპარტნიორო ფონდს. Საუბარი არის იმაზე, რომ შეიცვლება მენეჯმენტ სტრუქტურები, პირველ რიგში იარსებებს დამოუკიდებელი პროფესიული ნიშნით შერჩეული სამეთვალყურო საბჭო. დღემდე სამეთვალყურო საბჭოში უშუალოდ მთავრობის წევრები მონაწილეობდნენ, რაც არის პირდაპირ დეტვით ანაქრონიზმი, აღარ შეესაბამება უკვე თანამედროვე რეალიებს. Ჩვენ სხვა სტრატეგიულ საწარმოებში, მაგალითად ელექტროსისტემაში და სხვაში, უფრო პროფესიული ნიშნით შერჩეულ დამოუკიდებულ სამეთვალყურო საბჭოს წევრებს ნიშნავს. იგივე მიდგომა იქნება აქაც, მთავრობის წევრების ნაწილად იქნება დამოუკიდებელი პროფესიული ბორდი და საპარტნიორო ფონდის მენეჯმენტს გარკვეულ პერიოდში დაევალება, რომ საპარტნიორო ფონდის ფინანსური, ასე ვთქვათ, აუდიტი და რესტრუქტურიზაციის გეგმა მომზადდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ საბოლოო ჯამში ის
unda იყოს უფრო ძლიერი ფინანსურად, უფრო თვითკმარი და მდგრადი ამ თვალსაზრისით, სხვადასხვა პრობლემური აქტივებისგან განთავისუფლების, ასე თქვა, და მათი განკარგვის ძედნად დაიდება და ასედან გამომდინარე მოხდება პრაქტიკულად ამ სტრუქტურის სრული განახლება და რეფორმირება. უფრო მეტი დეტალი თქვენთვის გახდება ცნობილი, როდესაც კანონპროექტი იქნება წარმოებული. Am etap de arariș sau capate, să găsiți conexii care n-ați urmărit sau dau lipsă bugetul proiectului de aici, să facă un compit de finanțare cu muhliari, de asta arariș, de asta problema nu e bună. Dar poți să vă dați de finanțare cu parul ăsta, dacă au și revizit prostorie de upriani, nu e bună, nu e folos mai șem de Crăciun, dar vin la fapt frusur, asta scoret, e zdava leba mie sema. Dană slăbim bun. Საპარტნერო ფონდში და მენეჯმენტს ასევე რომ მოამზადონ საპარტნერო ფონდის ფინანსური რესტრუქტურიზაციის გეგმა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რესურსი არსებობს თვითონ ფონდის შიგნით, მათ შორის სხვადასხვა აქტივი განკარგვის გზით, აქტივობებში არის საუბარი არასტრატეგიულ აქტივებზე, რასაც პირველია რეგისტრის პრივატიზაციას არ იგეგმება, არამედ საპროექტო აქტივებზე, იმიტომ რომ საპარტნერო ფონდი წლების მანძილზე ხელს უწყობდა სხვადასხვა მცირე პროექტის განვითარებას და აი ამ პროექტებიდან ეტაპობრივი გამოსვლის გზით შეიძლება ძალიან ესეთი სოლიდური რესურსები გაჩნდეს თვითონ საპარტნერო ფონდში. აი ამ თვალსაზრისით წავალ, პირველ რიგში საკუთარი რესურსები უნდა იყოს მაქსიმალურად გამოყენებული. ასევე არსებობს მომავალში, როდესაც საპარტნერო ფონდი იქნება ასე ვთქვათ სრულად კორპორატიზებული და განახლებული, პერსპექტივა რომ გარე რესურსების მოძიებას მოხდეს, ანუ ამ ეტაპზე კონკრეტულად ბიუჯეტზე საუბარი არ არის. Ჩვენ ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ აქ დარჩეს მთავარი ხაზი, რომ ეს იყოს კაპიტალ შენატანი, ანუ კაპიტალი, რომ დღესდღეობით ცესკის თვალსაზრისით საკმაოდ ბევრი მექანიზმი არსებობს და დანერგილია, იგი დაატარმოეს საქართველოში პროგრამების ფარგლებში, რომ ცესკი, როგორც რესურსი ჩვენი ბიზნესის, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის იყოს მეტად ხელმისაწვდომი, ხდება პროცენტის სუბსიდირება, საკრედიტო საგარანტიო სქემა, მაგრამ კვლავ არის ნაკლებობა კაპიტალის, ანუ იმ რესურსის, რომელიც კაპიტალის ფორმით არის წარმოდგენილი. ეს მიმართულება, ეს პრიორიტეტი საპარტნიორო ფონდში განახლებული საკითხებზე ეხება დარჩება, თუმცა ახლებურად ჩამოყალიბდება პრიორიტეტები, თუ რა ტიპის ბიზნესები და როგორი ფორმით უნდა იყოს დაფინანსებული. მე არ მინდა ამ ეტაპზე უფრო შორს დავიდეთ დეტალებში, იმიტომ ისევ ვამბობ, რომ კანონპროექტი უნდა იყოს წარმოდგენილი და მთავრობა იჟალებს მასზე, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენთვის ეტაპობრივად გახდება ყველაფერი უფრო ცნობილი. რასაკურველია, ახლა ნებისმიერი ბიზნესისთვის თეორიულად უფრო მიზიდველია, როდესაც სახელმწიფო სრულად იღებს გარანტიებს და ყველა რისკს თავის თავზე. ესეთ ფორმის მექანიზმი იყო ეგრეთ წოდებული PPA, ანუ გარანტირებული შეფასების ტარიფი, როდესაც ის მოქმედებდა, როდესაც სახელმწიფო და კერძოდ ენერგეტიკული ბაზარი, ენერგეტიკული სექტორის კომერციული ოპერატორი ESCO იღებდა თავის თავზე სრულ რისკებს, რომ კონკრეტულ ფასად, როგორიც არ უნდა იყოს საბაზრო ფასი, მოხდებოდა შესყიდვა ელექტროენერგიის გენერაციის. 2014 წელში, 2015 წელში, როდესაც იყო შემოღებული პირველად ეს მექანიზმი, მან თავისი როლი შეასრულა, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი მცირე ჰიდროსადგური განვითარდა ამ მექანიზმის წყალობით, თუმცა ეს არის, ისე ვამბობ, თითქმის 100%-იანი გადაზრდა. რისი ფუფუნება სახელმწიფოს ახლა დღესდღეობით არ გააჩნია. აქედან გამომდინარე, ბირჟა, ეს არის უფრო ასე ვთქვათ, თანამედროვე მექანიზმი, რომელიც წარმოდგენილია როგორც ჩვენ რეგიონში, ასევე ევროპულ ქვეყნებშიც, აქ ხდება უფრო საბაზრო პრინციპზე დაყრდნობით ფასის ფორმირება, თუმცა სახელმწიფო კვლავაც იტოვებს ესეთ ბერკეთს, რითიც დაეხმარება ბირჟის ზევით, ასე ვთქვათ, მცირე დეველოპერებს, მცირე ჰიდროსადგურების, ქარის ან ზისადგურების ინვესტორებს. ეს ხდება ეგრეთ წოდებული ფიდინგ პრემიუმი, რომელიც სულად არა, მაგრამ ნატილობრივ, მხოლოდ 1.5 ცენტის ფარგლებში თითო კილოვატ-საათზე დამატებით გარანტიას და დახმარებას აძლევს. დღეს ჩვენ ვართ უკვე, ასე ვთქვათ, მეტად განვითარებული ენერგეტიკული ბაზრის და ენერგეტიკული სექტორის პირობებში, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი რამ გაკეთდა 2017 წლის შემდეგ, როდესაც სახელმწიფო შეუერთდა ენერგეტიკულ გაერთიანებას რეფორმის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, იმოქმედებს საკმაოდ კარგად ეს მექანიზმი. მე უფრო მეტად გეტყვით, მას შემდეგ რაც ჩვენ ახალი მექანიზმი ხარდაჭერის ფიდინგ პრემიუმი წარმოადგენთ და ბირჟას, ასე ვთქვათ, ყველა მიწიკო, რომ ამოქმედდება აუცილებლად მომავალ წელს, მარტში ამოქმედდება, ამასაც აქვს თავისი რაციონალი. ამის შემდეგ 92 ახალი პროექტი სრულად ბირჟაზე დაფუძნებული, რომელსაც ფიდინგ პრემიუმის დახმარებაც კი არ მოუთხოვია,
არის უკვე ხელმოწერილი და მემორანდუმების სახით და ასევე 17 ახალი პროექტი ფიდინგ პრემიუმის მექანიზმის მაღალი ინტერესია. Ასეთი გახდათ 29 ნოემბრის დღის მთავარი თემები დიასეთერში შეხვდებით ერთმანეთს ხოლმე თავად გამოშვებაში 19 საათზე ამ ამბის.